მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ ფუტბალის ვიდეოს. ჩემი დედაშვილიც ჩვენთან ერთად იქნება დღევანდელ ვიდეოში და შეიძლება დღეს თქვენი აზრით ვინ მოიგებს, პორტუგალია თუ საფრანგეთი. დღეს ჩემ დედაშვილმა გადმოიწერა ფუტბალი და ახალი დაწყილი აქვს. ცოტა აკაუნთი არ გეგონოთ, 102-იანი მესი ყავს, 102-იანი ლამინ იამალი და 2751-იანი გუნდი ყავს. 51 ვთქვი. 71 ვთქვი. 7051. და დღეს ჩვენ დავიწყებთ ერთი-ერთზე თამაშს. და მერე გავხსნი ყუთებს. თუ ამეებსაც ვითამაშებთ და გავხსნით ყუთებს. მითხარი ახლა? 3 4 7 2 3472 3472 ტირე 2158. 2000 158 ტირე. ტირე და გავუწ. არ უნდა. ა? არ უნდა. დასტარტე. ჩემ აკაუნთს განახებთ და მერე ლაშას აზრებს გადაუვალ და განახებთ. ასე მეგობრებო, არ დაგავიწყდეს არხის გამოწერა. ხო და რა ქვია, შეიძლება Brawl Stars ვიდეო გადავიღოთ 10 გამომწერზე და მან კიდე ფუტბალის მეორე ეპიზოდს გადავიღებთ 5 ლაიქზე. დებილი ხარ 20-ზე რა. ორი ვიდეოა 20-ზე. ბიჭო, არა. 5-ზე, 5. აი ეს არის ჩემი აკაუნთი და ახლა განახებთ. ასეთი აკაუნთი აქვს იმასაც. დავიწყოთ ახლა ლაშა. კარგი. პირდაპირ მიწყებ. მეგობრებო, ცოტა თამაში არ იცის ახლა, იმიტომ რომ თავის ტელეფონს მიჩვეული არ არის. რა ქვია, ფუტბალში. არა მეგობრებო, მიჩვეული ვარ ახლა. ვითამაშოთ დღეს ქვეყანა ხე. დატევი ეგ დალოცავე. აი ვიწყოთ მეგობრებო, ორივე ბარსელონა ვართ. ვისაც ეს ფანები ვართ. ვისაც ბარსა გევაცებათ დაწერეთ და დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ვინ იწყებს? ბევრი ჩვენ მე შენ. რაც უფრო ბევრი ლაიქი ექნება, მით უფრო ბევრ ვიდეოს გადავიღებთ და სახალისოს. შეიძლება დღეს ძალიან სასაცილო ვიდეო გამოვიდეს, იმიტომ რომ ლამინ იამალი შეიძლება დავიდ რაია თუ მოვიგე გარეთ ვათამაშო და იმაში კარში რაიმე რო შეიძლება ვათამაშო რა იცი. მიარტყავ შენ რომ მე უშენი. ხო. აუ ხო არ დაგვასადეთ. ბოდიში მეგობრებო, გაცედა. ეს ჩემია. შენ დავით რაია ყავს კარში? ხო. აბა სხვა მეკარე არ ყავს და. დავიდ რაია გამოდი. აბა. ახლა მოვიდა ჩემი ერთი მეგობარი. გამარჯობათ. ამიკო.. ქალაქი. დღეს შეიძლება მცირე ვიდეო იყოს, იმიტომ რომ მერე რა ქვია, სხვა რამეებიც გვაქვს გასაკეთებელი. აუ ლუკა! 5 ლაიქზე თუ ავიდა ეს ვიდეო და გამომწერზე შეიძლება უფრო ბევრი ვიდეოებიც შემოგთავაზოთ. იმას გამიზიარე ინტერნეტი რა. ჯერ არ ცალია. ლუკა. გაგვიჭედავს და არა. კაი, მეც მაქვს ინტერნეტი ერთკვირიანი. რას მე ერთკვირიანი მაქვს? ლუკა შენ? მეც. უბო. ე. ჯარიმა იყო, მაგრამ დაიკიდე. უშ მოსრიალება მე. ოპა. ჭედავს. 0-0-ია. გააჩუმე ბიჭო. ბიჭო, შენ გადი ახლა. ეგრევე დავაწექი ახლა არ მინდა შეცვლები. გაჩ მე შესაცვლელი მყავს. მეგებრებო, მეგობრებო, დაინახეთ ახლა რა ვქნა. მოდი კარში მე დავაყენე. მე სხვას დავაყენე კარში. ნახე მე მე დგას. მოვიწერო, მაგრამ დავით რაია? ეგ მე კარგია. დროზე. ბოდიშით მეგობრებო. ცოტა გაიწერა. შენ გამოვშტავ. გამიზიარეთ ინტერნეტი, მე ცნობად მოვწერო ელო. მაცადე. მაქო და. მაცადე ცოტა ხანი. ობო. სამწუხაროდ 0-0-ია. 1-0 გახდება. გახდა აპა. ბიჭო გავახდინო გინდა? 99-იანი მყავს კარში და ვერა ვერა. მე მწყობდა. 99. არა და 100 ანუ მე არ მოყავს რა. ბიჭო აბა სად მადიერთო შენ? შენც კიდე რო ხარ ჭკვიანი. შტერი. საღო ლუკა. ე ე რა? დავით რანი რაიაო გამოიყვანა ტიპმა კარიდან. რა აუ დავით რაია რო დავით რაია რა იყო შენ გოლი რა აქ? გოლი დავით რაია. მეგობრებო არ შეიმჩნიოთ ეს პირით შვება დებილი. პირით შვება ეტყობა. თანა და ხელაზე თან. პირით ნუ შვები ამიკო. მეგობრებო გამარჯობა. აბა რომელიმე იგებს? არც ერთი. ბიჭო შენ ალავად ხო არ გაქვს შერეკილი? მაცადე ბიჭო. აუ გამიზიარე ინტერნეტი. მაცადე. აქ როგორ ერთ წელს მე. მეგობრებო არ შეიმჩნიოთ. ბევრი ახლა. ერთ-ერთი მათამაშიც რომელიღაცა. მე არა. გაგიპოთ სახე. ბოტები თამაშობენ. მათამაშ ბოტი. შენ მე ნახე. მე შეგივზირები თუ დავით რაია? მეგობრებო. აქ შესაძლებელი არ გვაქვს. ელი ჰალანდმა დაარტყა. აუ დე მე ამო დადევი. ვისი არის? შენ სად ყავდა? აა ეს დემესია. ლუკა ორი წუთი. ბიჭო დაადევი, მე მომწონს ძმა. მაგ ლამაზია, პროსტო მეკოვე. აუ ამ აუ ეგ ვინც მაქვს. ბიჭო დაადევი ახლა. მეც მაჩუქა და იცი რა ვუქმენი? ძვირს გამიგონ. ბაგიტოა დაჭიჭე. აუ ლუკა. როდის მოხცათ? გუშინ წინის წინ. აჰა, მტყუა. მე არ მომწონს. აპარა. ვინ გაიტანა? მე. ამან კი არა მე. ბიჭო, ახლა ინტერნეტი ჭედავს, რა თუ ო გამიზიარეთ რა. ინტერნეტი ჭედავს. აა? ინტერნეტი ჭედავს აქ. ინტერნეტი ჭედავს? და მერე თან გავიჩ. ეგ იქ არ შეიძლება ვიდეოს. არა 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 არა. რა ავსებეთ? არა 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 არა. ქილიან მბაპე. კაი ხარ ქილიან მბაპე, კაი ბიჭი, კაი ბიჭი, კაი ბიჭი. წესი და რიგითში არ იმა, მაგრამ დაიკიდე. რა იყო? რა? რა ხდება? ჯარიმა? ბეჭველი. ჯარიმა. არ ვიცი. ჩემი ხო. მეტი არა, ჩემ ტერში გოლი გამიტანო. რატო გავუშვი ბიჭო? რა ხარ? მეგობრებო, დღეს შეიძლება ვერ დავდოთ მანიკრაფტის ვიდეო, იმიტომ რომ შეიძლება გადავიტვირთოთ და ძალიან გაგვიჭირდეს. კიდე იმიტომ შევწამყავ ვიყოთ ახლა საქმიანი. დავით რაიმ გაგიტანა კი რაღა. რა გაგიტანა? აა ხო მეთქი რა. აპარა. მოვიგე მეგობრებო. რატო გინდა? შეიძლება კიდე ვითამაშოთ. ვითამაშოთ ახლა კიდე და დაგემშვიდობებით. მოდი მეგობრებო, ეს გვაპატიეთ და კიდე ვითამაშოთ ერთხელ. ხო, გამოდი დროზე ახლა. მიდი ხო, დავსტარტავ. ოპა, მესიას გემეხსნე რაღაც. გამოდი, კაი. ხო რას იყო? არა გიღია. ამ თამაშის პერი აიღებ. ბეჭველი. მე თუ მას დააწერ. გიორგი დონარუმას მე შენია ეს მინდა. მოდი კარში მას გადავაყენებ. აუ, კარში ის უნდა დავაყენო. მე ყველაზე შენ რომელიმე გყავს აქედან? იამალი დავაყენო კარში. აქედან გყავს რომელიმე? ნახე. ფერნანდესი გყავს, ეს დავაყენე კარში, მეც ვაყენებ. დავაი. დავაყენე. ჩემთან 40-იანია ეგ. რამდენიანი? 40-იანი. ნახე. კარებში. რანაირად უნდა გამოვიყო ბიჭო. ხო, შენთან 40-იანი. კაი. აი კი არა დასაწყისი. ვესაც ეს დავით რაია. რას დავაჭირ ანუ? ნუ მოდით და რა თამაშია ეს. რა ქენი ეს? ძალიან ჩიზად ვერ გიჩვენებს. დავით რაია დამიყენე აქ. აა ამის ადგილას. აუ გადასტარტი ახლა. მე რამდენ ხანს ვამბობ? მეორეს. მეც დავრჩევით. მოვრჩევით. კაი, ეს დასტარტე დროზე ახლა. სად არის? ო ძალიან ხალხს გუნდს უყავს მას. დასტარტე. შენ რამდენი გუნდი ყავს? 3138-ია. ჩემი 2600 რაღაცია. გეჩემ. რა? მარხი. დონომიკო. ბიჭო, ვიდეოს დადება იცი? დამადებია. ამას რომ მოვრჩე. მეგობრებო, არ შემიჩვენოთ ეს ჩვენი პირველი ვიდეოა. აუ, დროზე გენი ახლა. ამ დღეს მეგობრებო, პორტუგალია საფრანგეთია, თქვენი აზრით ვინ მოიგებს? ესპანეთი. ესპანეთი ხო? საფრანგეთი. კუკულეია, ასე პამ-პამ. ჩემი აზრით მოიგებს საფრანგეთი. ჩემი აზრით პორტუგალია. ნახე რატო? რატო? მაგ თამაშია. მე ორივეს გულშემატკივარი ვარ. რამდენი ვარ? მე ორივეს გულშემატკივარი ვარ. კარში ბიჭო ფეხბურთელები იყვნენ. გინდა იმას შევეჯიბროთ მაგას? რას? რეპებში. ვინ უფრო კარგი რეპს გაწერს? არა, ეგ იწერია უკვე. ნახე მე ის ეს მე ვარ. ან მე ვარ. არა. ჩემ რეპს რა. პროსტა მერე ისჭირდება რა. უი, თქვენი ტელეფონი. უჭედავს. ამომასხა ახლა მანდა. გაგლახავ ამიკო. აქ ვინ წესრობდა? ბიჭო რა ყველაფერი გამოაზიე შენ და შენი მეკარობი. მე წესრობდი. აქ შენი ახლა მოგადოკ ესე. მიხარ და გავჩუმებენ. 1 2 3 ახტა დახტა გოჯი. ვინ წერს ბიჭო? დახტა გოჯი, დახტა გოჯი. ნაშა ვინ წერს? არავინ. შენ. სა არავინ. მართალი შეწუვაც აქვს იქით ლიჟრაბი. არ შენ ბიჭო ალა ვარ. ლაშა შენ საიდან მხარეს წევ? აქ. აქედან რო ვიღაცა გამოძვეს და ხელი დაგაძვეს და ხამე რო გაშინებ და ფანჯრიდან რო ვიღაცა ხეს მოატეხავს მა. ხო, ფანჯრიდან რო ვიღაცა გიკაკუნებს და შავებში რო არის ჩაცმული წითელი თვალები რო აქვს. გათიშული დევის მაგ და კარაბიდან რო ხმა ასეთი. გა? დახუჭა თვალებს უბრალოდ. და თმები რო გიშრიალებს. აი დარძი. და კარებს რო გიშრიალებს და ჭრიალებს. ბიჭო, ჩუმად ახლა მაგეებზე ნუ ლაპარაკობთ, ვიდეოს ვიღებ. მე მეზინე ვერაფერს ვეღარ გივიქით დააწრი. ოპა. აუ ლუკა დაგერტყმია. ვეც მოთამაშეთ. აპა შენი ახლა რაღაცა ქენი? გაჯვიდა. რა გაცინოთ ახლა? ეს საწყარი მოკვდა. მას ფეხი მოტეხილი ქონდა და კიდე მოკვდა. მაგარი ცალი ფეხი უეწვია საფლავში უდეს. ოპა, კაი პასი. ერლინგ ჰალანდ, ერლინგ ჰალანდ. ლუკა დაზებული ხარ? მაგარი. მე ხვდა წაღარ მომოსუნქე მე ერთ რას აკეთებ ბოშ. მე რა ვიცი თქე ვარ თავისუფლად. გივიტან შენ კარაში გინა. არ გაიტან. რო ქნა ბიჭო? დინახე. მე მეკარე არ ვინ არის? და უთრარი ამას ეხა და წავა. ორი კვირით იცი სამ მივდივარ ბათუმში. აი დარდი. ტუნი ისვენებს. ტუნი ისვენებს. ოპა, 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 დეცი, ოპა, ოპა, ოპა. ვინ იგებს? თან ოხას მო მე ორი თენ ოხარ თამაშობს. ეს მეკარე. გაგიტანეს. კიდე მე ვიწყებ რა. რა. რას მე შეაფეთქებ? რა მას გერჩი უნდა მოგტეხო ფეხი. გაშვებო, ჩემთან იმენა ხეცია. ჩემთან ხეცია. ხეცი არის მანაში. აუ ამიკო. აა! დიდი იუთუბერები არ იყვნენ ხო? მეგობრებო, დიდი იუთუბერი. მეგობრებო, შეიძლება ეს დრო გაიწელოს ან ძალიან კი არა მოიგე შენი და. ყოთ თქვენი ახლა გინდა. გეგეშვა მერე. ყველა რო ჩამოვიდოდი კონტრშეტევაზე წახვიდოდი, არ გოლს გაიტანე. დასტარტავ. აუ, აღიმარება. დავით რაია გინდა და ა? ერლინგ ჰალანდი მაინც გაგიტანს. აჰა, თუ გინდა. რა კი? შეცვალე. დაინახე ახლა რეები დავა. აქ იყენია ერლინგ ჰალანდი. ეს მიდი ერგას. ეს რა მიყენე? ეს რანაირი უნდა გადმოვიყენო სწორედ. დააწექი და გადმო. მოდი დროზე. გამოდი. ცოტა ხან კაცი მეყურება. მეგობრებო, დაგიჭირდით. რანაირი დუხი არის ეს? ვიდეო ჩართული მაქვს დებილო. დუხი რა. ე რა კაი ის არის. რა მიკო აღარ შენი მაგარი ამას უყურე რა მაგარი ფოტო არის. ა მართლა ძეხია ნახე. ლუკა. ხო ეს კობა არის. მას ცოტა გლახა. ორი წუთი გააჩერე თამაში, ეს ნახე. მაცადე. და ვინახე დალოცვილი. რა შება ლიონელ მესი ვიჯო. გამოტინა დავით რაია გინა აკარებს. არ არის მაგარი კი ნახა. რა? ნეტო არ დააწე დავით? ამიტომ. რა, დაგინდე. ბოდიში უნდა მითხრა კიდე. მადლობა უნდა გითხრა. ბოდიში არა. მირანი ვარ ბიძაზე ტოლსტოიდელი განაბი ვის ვეს ბიჭო! ეს რა ვიდეოში და საერთოდ დავიხარ რა იუთუბერი. დადევი. და გვინა იქნება შენ ზმუზის კუკლიანი ვიდეოები? რა. რა. რომელმა არ მიკო ჯერ იყავ წეღან თუ გაინტერესებთ. კინაღო გოლი არ გავიტანე. კინაღო გოლი არ გავიტანე. 10-დან 10 იქნება. კინაღა მეში ვაღი მერე. და ვინახე? დავიკიდე ფულები, დავიკიდე. ჩაგიბრუნე ფურცს. ე! რას ჭედავს ეს ახლა? აუ რა მიჭედავს? მეც. ე! რას აკეთებ ტელეფონი ბიჭო? ეგ ერხი ყველა შემოვლას. მე ბოტს ვათამაშებ. გვიდმით მე ვწევ. ბოტს ვერ ათამაშებ. ე რა ხო გამithამავდი? კი. მე მაგიტო გეიტან ახლა გოლს. მაგიტო გავიტან ხო გოლს? ალბათ. მაგიტო გავიტან უეჭველი. მაგის გამო გავიტან დღეს რა პასს ვაკეთებ ხედა? მაგას. არ ვარ პასებში. წა რა პასები ვაკეთებ, დაინახე? კი. მთელი დღე პასებში იყო. კუთხი იყო ხო გამოვსწორდი. გავყიდე და მე კარი. გავყიდო მალე ახლა. ხედა რა გოლი ბიჭო. ნეიმარ მიყვარხარ ძმა? ვიდეოები თუ არ დაგიგებ შენი რაცმა ფოტოებში. კაი, ბოდი. ბოდი. აჰა. სიო მეგობრებო, არ დამთავრდა. არ დამთავრდა. გოლი გამიტანე. დამთავრდა მეგობრებო. რა სჭირავს იმენა. აბა კიდე ჩავწერ. უი დიდო ვალები და ვალები. სხვა რომ. ფუღი არ გავს ერთ. ეს არ მოხდება ლაშას. მაგას ჩემი ელამია. ელამია. ლუკა! აი ნახე, გლოვებია ელამი. ა? ეს და ლაშა. დავთავაზ. ეგ შენ უფრო მოხვდები შენ ტოლა. მეგობრებო, დავთავაზა ჩვენი ვიდეო. მოვიგე. დავთავაზა ჩვენი ვიდეო, მოვიგე მე. მე ორივე თამაში..